ფაბერჟეს კვერცხების საეულერო ნაწარმის გათქმული სერია გახლავთ კარლ ფაბერჟეს ფირმის მიერ. სერია იქმნებოდა 1885-1917 წლებში რუსეთის იმპერატორის ოჯახისა და კერძო მყიდველთათვის. სულ ცნობილია 71 კვერცხის შექმნის ისტორია, რომელთაგან 54 საიმპერატორო იყო კერძოდ ალექსანდრე მესამისა და ნიკოლოზ მეორისთვის, მათგან 52 სააღდგომო კვერცხის სახით იყო შექმნილი. 7 კვერცხი კელხების ოჯახისთვის სპეციალურად მოსკოვში შეიქმნა. კვერცხები ძვირფასი ლითონისგან მზადდებოდა, ან მყარი ქვებისგან, რომელზეც მინანქრისა და ძვირფასი ქვების ორნამენტები იყო დატანებული. ტერმინი ფაბერჟეს კვერცხი დროთა განმავლობაში ფუფუნების სინონიმი გახდა, ხოლო თავად კვერცხები ამჟამად საიუველირო ხელოვნების შედევრებად არის მიჩნეული. ფაბერჟეს დეკორატიული კვერცხების ცნობილი სერია დღემდე მეტად აქტუალურია. ისინი ძირითადად კერძო და მსოფლიოს სხვადასხვა მუზეუმების საკუთრებაში არიან. ფაბერჟეს კვერცხები არამარტო ювелиრების, არამედ მსოფლიო საზოგადოების აბსოლუტური უმრავლესობის ყურადღებას იპყრობს. აღნიშნული კვერცხების ისტორია ჩვენ მე-19 საუკუნის მიწურულსა და მე-20 საუკუნის დასაწყისში გადაგვიყვანს. პირველი კვერცხი, რომელსაც შემდგომი 70 ეგზემპლარი მოყვა, კარლ ფაბერჟემ ალექსანდრ მესამის მეუღლისთვის, მარია ფედოროვნასთვის შექმნა. ნაკეთობა ვიზუალური თვალსაზრისით ტრადიციულ რუსულ მატრიოშკას ჰგავს. ქათმის კვერცხის ფორმის მქონე საიუველირო ნაკეთობა დიდ საიდუმლოს ინახავდა. პირველი კვერცხი შიგნით გვირგვინი ინახებოდა, თუმცა იმპერატორმა სამეფო ატრიბუტის ამ კვერცხისათვის მინდობაზე უარი თქვა და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ბეჭედი მოათავსა შიგნით. რაც შეეხება დედოფალს, იგი საჩუქარმა ისე აღფრთოვანად, რომ ამის შემდეგ სააღდგომოდ მსგავსი დეკორატიული საჩუქრების მიღება ტრადიციად იქცა. რაც შეეხება კარლ ფაბერჟეს, იგი სამეფო კარის იველირად დანიშნეს. აღსანიშნავია, რომ თითოეული ახალი კვერცხი ახალ საიდუმლოს შეიცავდა. ეს სამეფო ოჯახისა და იველირის მოლაპარაკების აუცილებელი პირობა იყო. აუცილებელი აღინიშნოს, რომ ერთი ფაბერჟეს კვერცხის დასამზადებლად სრული ერთი წელი იყო საჭირო. ამის მიერ დადგენილი ტრადიცია ნიკოლოზ მეორემაც განაგრძო, მაგრამ ამ შემთხვევაში კარლ ფაბერჟეს ორი საჩუქრის მომზადება დაევალა. ერთი ალექსანდრა ფედოროვნასთვის, მეორე კი მარია ფედოროვნასთვის. დღეისათვის იმის დოკუმენტური მტკიცებულება არ არსებობს, რომ კარლ ფაბერჟემ მდიდარი ოჯახებისთვის ნამდვილად ამზადებდა კვერცხებს, მაგრამ მსგავსი რეალობის შემთხვევაში შეიძლება ითქვას, რომ მსოფლიოს მეტად დიდი და საინტერესო სიმდიდრე გააჩნია.